ისრაელსა და გაერთიანებულ ერებს შორის მწვავე დიპლომატიური განხეთქილება მწიფდება და ეს დაკავშირებულია ერთ-ერთ ყველაზე სკანდალურ ბრალდებასთან ბოლო დროის განმავლობაში. ისრაელის ელჩი გაერთიანებულ ერებში დანი დანონი განრისხებულია და აცხადებს, რომ გაერომ ისრაელი შეიყვანა გაეროს სექსუალური ძალადობისა და კონფლიქტის ანგარიშის სიაში ჰამასისა და ისლამური სახელმწიფოს გვერდით. და ამის შედეგად გავრცელებული ინფორმაციით ისრაელი აპირებს შეაჩეროს თანამშრომლობა გაეროს გენერალურ მდივან ანტონიო გუტერეშთან. ისრაელის გაეროს ელჩი დანი დანონი ამბობს, რომ ეს ნაბიჯი პოლიტიკურია და არ შეესაბამება ფაქტებს. მისი თქმით, ქვეყანა უსამართლოდ არის ტერორისტულ ორგანიზაციებთან ერთად დაჯგუფებული. და ეს სკანდალი მოხდა წინა გაეროს ანგარიშს, რომელმაც ჰამასი დაადანაშაულა სისტემატურ სექსუალურ დალადობაში 7 ოქტომბრის თავდასხმების დროს. ისრაელი აცხადებს, რომ ამ დასკვნის ფონზე მასთან ნებისმიერი შედარება შეურაცხყოფელი და მიუღებელია. ეხლა ჩვენთან ერთად არის თავად ელჩი დანი დანონი, ისრაელის ელჩი გაეროში. იცით ელჩო, გავრცელებული ინფორმაციით ისრაელი აჩერებს თანამშრომლობას გაეროს გენერალურ მდივანთან. ეს ის ცნობებია, რაც ჩვენ გვინახავს. ჩვენ რა თქმა უნდა ვნახეთ თქვენი ძალიან მწვავე გზავნილები, რომლებიც ინტერნეტში გამოაქვეყნეთ. რას ნიშნავს ეს პრაქტიკულად და შეგიძლიათ თუ არა ეს ჩვენთვის დაადასტუროთ? რა თქმა უნდა, იცით, ჩვენ უკვე შევეჩვიეთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ფარისევლობას, მაგრამ რაც დღეს მოხდა, ეს წარმოსადგენს ცდება. ჩვენი ჯარისკაცები, ჩემს შვილს, ჩემს კაცკალიშვილს, ჰამასის ტერორისტებთან ერთად ერთ სიაში ჩასმა, რომლებმაც 7 ოქტომბრის საშინელი დანაშაული ჩაიდინეს, არსებობს ზღვარი და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საკმარისია. იცით, თითქმის 1 წლის განმავლობაში მუშაობდით გაეროს წარმომადგენლებთან და უმტკიცეთ, რომ ეს ბრალდებები მიკერძოებულია. არაფერი არსებობდა, რაც ამ ბრალდებებს ამყარებდა. და მიუხედავად ამისა, გენერალურმა მდივანმა უგულებელყო ფაქტები და ისრაელი შავ სიაში შეიყვანა. დაგვაყენა იმავე სიაში, სადაც თანადაც ჰამასის ტერორისტები და ISIS-ია. ეს არის ის, რასაც ვერასდროს მივიღებთ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აღარ გავაგრძელებთ თანამშრომლობას გენერალურ მდივან გუტერეშთან. ის ძალიან მალე ტოვებს თანამდებობას. მალე გვექნება ახალი გენერალური მდივანი. მომდევნო რამდენიმე თვეში ჩვენ ვიმუშავებთ გაეროსთან, მაგრამ აღარ ვიმუშავებთ გუტერეშთან. გაეროს ჯერ ოფიციალურად არ დაუდასტურებია ეს სია. მაშინ რას ეფუძნება ისრაელი ამ განცხადებებს? და იცით, რა თქმა უნდა, რატომ რეაგირებთ ასე მკაცრად ამ ეტაპზე, სანამ გაეროსგან პასუხს მიიღებთ? და ისინი მე თამაშებს არ ვთამაშობ, ძალიან პირდაპირი ვარ. დღეს დამირეკა გენერალური მდივნის აპარატის უფროსმა. მან ოფიციალურად მითხრა, რომ ისრაელი და ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები სიაში შეიყვანენ. შემდეგ ვკითხე, გაქვთ მტკიცებულება, რატომ არ მოგვაწოდეთ სახელები ან ბრალდებები? შეგვეძლო ისინი გადაგვემოწმებინა ან დაგვემტკიცებინა, რომ ცდებით. მას პასუხი არ ჰქონდა. ასე რომ ოფიციალურია გენერალური მდივნის განცხადება. ფიქრობ, საჯაროდ ეს რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, მაგრამ ჩვენ გენერალური მდივნისგან მივიღეთ შეტყობინება და ამიტომაც ვიმოქმედეთ ეხლა. მართალია, იცით, მინდა ცოტა უფრო ვილაპარაკო ანტონიო გუტერეშთან ურთიერთობის გაწყვეტის პრაქტიკულ მნიშვნელობაზე. ცხადია, როგორც თქვენ თქვით, ის სამუდამოდ არ დარჩება ამ პოზიციაზე. არსებობენ კრიტიკოსები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ იცით, ისრაელი საბოლოოდ საკუთარ თავს აზიანებს, ოდესაც გაეროს მსგავს საერთაშორისო ინსტიტუტებთან ურთიერთობას წყვეტს. მაგრამ რას ნიშნავს ეს მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში? ნამდვილად შეწყვეტს ისრაელი ურთიერთობას გაეროსთან. ეხლა ნება მომეცით განმარტო. იცით, ჩვენ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ვრჩებით, ჩვენ ვითანამშრომლებთ გაეროს ორგანოებთანგანვამ, გენერალურ მდივან გუტერეშთან არ ვსაუბრობთ. რაც მან დღეს გააკეთა, ამას ვერ უგულებელყოფთ. იცით, ჩვენ ყველას გვახსოვს 1 ოქტომბრის მე-7, ჰამასის სისასტიკე, რაც მათ გოგონებსა და ქალებს გაუკეთეს იმ საშინელ დღეს. და ეხა ისრაელის დადანაშაულება ამაში მხოლოდ იმიტომ, რომ მედიაში რამდენიმე ანგარიში გამოქვეყნდა, ან New York Times-მა ამის შესახებ საფუძველის გარეშე სტატია დაწერა, ჩვენ ამას ვერ მივიღებთ. და ვფიქრობ, რომ ჩვენ ხაზს ვავლებთ და ვეუბნებით ბნებით გენერალურ მდივანს, იცით, მას სულს დარწმუნდეს, რომ თავისი ანტიისრაელური მემკვიდრეობით იცხოვრებს, ამიტომ მას ჩვენგან დამშვიდობებასაც არ უნდა ელოდოს. ელჩო აშშ-მ ასევე კვლავ დააწესა სანქციები გაეროს მომხსენებელ ფრანჩესკა ალბანეზეზე. სულ რამდენიმე დღის შემდეგ, მას შემდეგ, რაც სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ისინი დროებით მოხსნეს. კრიტიკოსები ამბობენ, რომ ის მიზანშია ამოღებული განსაკუთრებით ისრაელის კრიტიკის გამო. ისრაელის პერსპექტივიდან ფიქრობთ თუ არა, რომ ეს ნაბიჯი აძლიერებს არგუმენტს, რომ საერთაშორისო სამართლის წარმომადგენლები ზედამხედველობიდან პოლიტიკურ აქტივიზმში გადადიან და ფიქრობთ, რომ ეს სწორი ნაბიჯი იყო? აბსოლუტურად. მე მხარს უჭერ აშშ-ის გადაწყვეტილებას. ფიქრობ, მათ უნდა დააწესონ მეტი სანქცია მის მიმართ.
თუ მან გაავრცელა სიცრუე და სიძულვილი ისრაელისა და აშელეშოის წინააღმდეგ, თუ მან ჩვენი მამაცი ჯარისკაცები ნაცისტებს შეადარა, ან პრეზიდენტი ტრამპი ჰიტლერს შეადარა, მას არ უნდა მიესალმოს შეერთებულ შტატებში. და სულიად სამართლიანია, რომ უთხრან მას, საკმარისია, შეგიძლია ეს სიცრუე სხვაგან გაავრცელო, მაგრამ არა ასე შიშის კამპუსებში. ვფიქრობ, ეს მდივან რუბიოს ძლიერი გადაწყვეტილებაა. მე ეს მას უთხარი და იმედი მაქვს, რომ ალბანეზის წინააღმდეგ კიდევ მეტ სანქციას ვიხილავთ. კარგით, ელჩო დენიდანო, დიდი მადლობა, რომ ნიუ-იორკიდან შემოგვიერთით და მეტი ინფორმაცია მოგვაწოდეთ ამ ამბავზე. დაველოდებით, როგორ უპასუხებს გაერო. დიდი მადლობა.